როტუნა მოვიდა. მეტად რა მოგვიტანა? რავაშობას დაესწარით. ამაზე მეტი ვერაფერი ვერ ვიპოვე. სახლი სავსეა საჭმე, მაგრამ ის კატა არ გვაძლევს გასახანს. რა მოგვიტანე საშობაოდ? ნეტა რა არის შიგნით? დროზე გვაჩვენე, გვაჩვენე. შობას გილოცავთ ბავშვებო. მაგარია, არაზოს არ მიჭამია თხილი, მაგრამ როგორ გავიღოთ? ცოტას გავსინჯოთ ყველანი. ვიცხე, როგორ ხარ? გილოცავთ ყველას წინვალე შობის დღესასწაულს. სამწუხაროდ ამაზე მეტი ვერაფერი მოვიტანე. მოდი დროზე, განჯინაში რაღაც ხდება. რაღაც გემრიელი სუნი გამოდის განჯინიდან. მგონი კაკალია. რა უცნაური ნივთია. ეგ კაკლის ლებანი უნდა ჩავიგდოთ ხელში. საჭმელი ისეთ ყვილა არიდება აქ. ეს ხაფანგი იქნება. ხო, მეც ასე მგონია, მაგრამ ამშობა დღეს ასეთ კაკალს ვერ გაუშვებ ხელიდან. მე წავალ და გამოვიკვლევ. არა ფიცხელ, შეხო კოჭლობ. არ გინდა ფიცხელ. აიმე. ამას ჩვენ ვეღარ უშველი. დაბრუნდით ყველანი უკან, აქ საშიშია ყოფნა. ფიცხელა კატის საჭმელი გახდა. აბა ასე ხო არ დავტოვებთ. ფიცხელ, ნუ გეშინია, გამოგიყვანთ. წადით, გაიქეცით, ბოროტა მართალია, აქ საშიშია, მე კი რამენაირად გამოძვრები. აი ამ რკინას უნდა მოვქაჩო, მაგრამ ვერ წუდები. აიმე. დროზე, გაიქეცით, კატა მოდის. რა ქენი, ბოროტა? ეს რა ჩავიდინე? ეი, კატა, აქეთ. აბა მე შემჭამეთ თუ მაგარი ხარ. შეხედეთ რამდენი საჭმელი. მაპატიეთ, ვიცი რომ ჩემი ნახვა აღარ გინდა და ამიტომაც მივდივარ. კარგით რა, ბოლოს ხო გადაგვარჩინა.
La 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 Boom.